8:40 წუთი შესრულდა და დრო დადგა ანი გიუნტერს მიულოცოთ 8 მარტიდან მის სტუმრებს, თუმცა მასაც დიდი მოლოცვები აქვს, მე მგონი, დღეს სიურპრიზებს თავაზობს GPS-სთან ერთად ქალბატონებს. დილამშვიდობისა, ანი, გილოცავთ 8 მარტს. გილოცავთ ყველას, ამჯერად GPS-სთან ერთად 8 მარტს და გიერთებით ესეთი არაჩვეულებრივი ქოთნის იების ჩაიგულია პრინციპში მაინც, რომ ძალიან ცოცხალია. და მრავალწლიანი არის. თეა ჯავახიშვილი, GPS-ის მარკეტინგისა და PR-ის მენეჯერი, იისფერ კოსტიუმში გამოწყობილი ასე. მე მწვანე პრინციპში რაღაცა შეუხავე თერელი. რას მოიცავს ეს აქცია და როგორ აპირებთ, რომ წაახალისეთ ის ქალბატონები, რომლებიც მობრძანდებიან დღეს 8 მარტს თქვენთან GPS-ის აფთიაქებში? მოგესალმებით ყველას, ყველა ქალბატონს ვულოცავ 8 მარტს და ვუსურვებთ წარმატებას, ჯანმრთელობას, ბედნიერებას, რაც მთავარია. მივესალმებით მაყურებლებს და დღეს როგორი იები ამოვიდნენ, აი მოფენილია პირდაპირ. GPS ყოველთვის გარკვეულწილად დღესასწაულებზე საჩუქარს უღიან თავის მომხმარებლებს და ვცდილობთ, რომ მუდმივად დავამკვიდროთ ეს ტრადიცია. სარამარტო წინა წლებშიც იყო ესეთი პატარა საჩუქრები, მაგრამ ესეთი მასიური, როგორიც დღეს არის, ანუ მთელი თბილისის მასშტაბით, ყველა ქალბატონს, რომელიც GPS აფთიაქში მობრძანდება, ასევე City Pharma-ში, რომელიც სამი ობიექტია თბილისის მასშტაბით ამ ეტაპზე და GPS მე თეთრიც ძალიან მომეწონა, დავიჯერ. ფერები არის, იისფერი არის, აი ეს მუქი იისფერი და ასე შემდეგ. ანუ გასაგებია, რომ იების არჩევანი მხოლოდ და მხოლოდ ქალბატონზე იქნება, მაგრამ კიდევ რა უნდა აირჩიოს თქვენ ქსელში იმისთვის, რომ შემდეგ მიიღოს ეს საჩუქარი? ანუ ეს იები ყველა ქალბატონს დღეს, რომელიც გააკეთებს ხუთლარის ზევით ჩვენ აძენს GPS აფთიაქში და City Pharma-ში ასევე და გაულამაზებთ დღევანდელ დღეს. პლუს ამითი არ მთავრდება, ანუ GPS დახუნძღულია დღეს აქციებით, ქალბატონებისთვის განსაკუთრებით და ვცდილობთ, რომ გაულამაზოთ დღევანდელი დღე და ჩვენს ფრანგულ ბრენდებზე, ასე ვთქვათ, Vichy, Fito, La Roche, Avene, ამ ბრენდის მომხმარებლებისთვის სიურპრიზი. არის ფასდაკლება, მაგრამ ეჭვი მაქვს, რომ 5 ლარს მაინც აცდებიან. აი რა პროდუქციაზეა მაინც საუბარი? 5 ლარს 20 მარტამდე არის ეს აქცია, გრძელდება, რომ არ შევიზღუდოთ მომხმარებლები. Vichy-ზე, Fito-ზე, La Roche, Avene მინუს 20-დან 25%-ამდე ფასდაკლება იქნება ამ ბრენდებზე. მაგრამ ამითიც არ მთავრდება ეს აქციები. უშუალოდ Vichy და Fito-ს ბრენდებზე, რომელიც ფრანგული ბრენდები არის, დღეს, მხოლოდ და მხოლოდ დღევანდელ დღეს იქნება გარკვეულწილად ყოველ შენაძენზე რაღაც საჩუქარი, ასე ვთქვათ, Vichy-ს სახის კრემზე, მაგალითად მომხმარებელი აირჩიევს ან თერმულ წყალს, ან გამწვანს და ასე შემდეგ. ძალიან კარგი. მე მაყურებელს მოვკარი, მაყურებელს უკაცრად მომხმარებელს დილამშვიდობის, ესე დილით და ძალიან გამიხარდა თქვენი ნახვა. გილოცავთ 8 მარტს, თქვენი სახელი? სოფო. სოფო არჩევს, როგორც ვხედავ, ბავშვის კვების სტენდთან ვიმყოფებით. რისთვის მობრძანდით ესე დილა ადრიან აფთიაქში? საკვების გამომზადა. თუ მოასწრო მეუღლემ ან ოჯახის წევრებმა თქვენთვის უკვე საჩუქრის გაკეთება დილით. რა თქმა უნდა. დაგვასწრეს, მაგრამ მოდით ჩვენც. როგორც აი სიმბოლურად. ეს თქვენ GPS-ისგან. ჩვენც გილოცავთ აი ეს წარიცხინვალად და გისურვებთ ბედნიერებას. მე ვუსურვებ ყველა ქალბატონს, რომ აი ესე დაიწყოს ყოველივე დღე, არა მხოლოდ 8 მარტი. კი, ნამდვილად და დღევანდელ დღეს გითხარით, რომ აქციები აი შეუზღუდავი რაოდენობით არის GPS-ში, ამდენი აქცია დიდი ხანი არ ყოფილა ერთად. წამყვანი აქცია მაინც და რომ ქალბატონებს ეს იები სიმბოლურად, იმიტომ რომ მასიური ხასიათის არის და მთელი თბილისი ქსელის მასშტაბით ვრცელდება, მაგრამ პლუს კიდევ ექსპრეს კლინიკაში გარდა ამ ფრანგული ბრენდებისა ფასდაკლება და საჩუქრები, ექსპრეს კლინიკაში ჩვენ გავხსენით პლასტიკური ქირურგიის კაბინეტს, სადაც დღევანდელ დღეს არ ვამარტოთ ქალბატონებს სრულიად დიდი სიურპრიზი ელოდებათ, ეს არის 50% ფასდაკლება ბოტოქსის ინექციებზე. ასე რომ ქალბატონებმა თავიანთ თავს შეუძლიათ საჩუქარი გაუკეთონ, ასევე მამაკაცებმა ძალიან ესეთი საინტერესო საჩუქარი შეიძლება გაუკეთონ თავის ქალბატონებს და გაახალისონ და გაალამაზონ დღევანდელ დღეს. გალამაზდით, ჩაიტერეთ ბოტოქსის ინექციები და მიიღეთ კიდევ უფრო დიდი შანსი იმისთვის, რომ კიდევ უფრო კარგი, ძვირფასი და ლამაზები იყვნენ და იყოთ და ასევე კიდევ უფრო ძვირადღირებული საჩუქრებიც მიიღებთ. თუმცა მე ვფიქრობ, რომ გულით ნაჩუქარი აი ესეთი არაჩვეულებრივი თაიგული ძალიან კარგი, მაგრამ ძალიან ლამაზი, ძალიან სიმბოლური და ძალიან სამახსოვრო, იმიტომ რომ მრავალწლიანია და თუ კარგად მოვლიან, დიდი ხანი ექნებათ და დიდი ხანი ემახსოვრებათ ჯიპის ისეთ ლამაზ. მობრძანდით, იები ბევრია. და გაზაფხულია და კიდევ უფრო ბევრი აყვავდება და ამოვა. გემშვიდობებით და კიდევ ერთხელ გილოცავთ 8 მარტს. კი მადლობა. შენც ასევე, კიდევ ერთხელ გილოცავთ ანი და მაყურებელსაც უთხრათ რომ შენ განაგრძობ შენს ჩართვებში. გავდივარ. და იმასაც გვეტყვით თუ როგორ შეგვიძლია ნაჩუქარი იით, ვთქვათ მანდილოსანმა ოცნების ავტომობილით, მაგალითად პორშეთი გაისეირნოს. გაისეირნოს. ამას უკვე თელეგეტა მოტორსიდან გვეტყვის ანი გიუნტერი სულ ცოტა ხანში. ჩვენ კი კულტურის.